მოგესალმებით. ჩემი დღევანდელი თემა შეეხება ერთ-ერთ ძალიან უცნაურ ხელოვნებას, კერძოდ მხატვრობას, თუმცა ამ ნახატებისთვის თქვენ საღებავს ვერ იყიდით ვერცერთ მაღაზიაში, ვერც ფანქრებს, ვერც ტილოს, ვერც ქაღალდს და ასე შემდეგ. Თუმცა ჩვენ შეგვიძლია საღებავები მოვიპოვოთ პირდაპირ ჰაერიდან. Ამის შესახებ ვისაუბრეთ დღეს, როგორ შეიძლება ჰაერიდან ავიღოთ პირდაპირ საღებავები, ასევე გარემოდან და ასე შემდეგ. Მაგრამ კიდე ცოტა შორიდან დავიწყებ. Კერძოდ, მე ბავშვობიდან მაინტერესებდა ყოველთვის ორი სფერო, ძირითადად ეს იყო მხატვრობა და ბიოლოგია, ანუ ყველაფერი რაც სოციალს შეეხებოდა. Თუმცა შემდგომ უფრო ბიოლოგიის სწავლის სურვილმა გადაწყვიტა ona ხატვის სურვილი და ასე მოხვდი აგრარულ უნივერსიტეტში და იქ დავინტერესდი მიკრობიოლოგიით. ეხა სანამ თქვენ გაიგეთ რომ მიკრობებზე ვაპირებ დღეს საუბარს და ალბათ ბევრ თქვენგანს რეაქცია ექნება ისეთი რომ ფუფ მიკრობები ეს რაღაცა кошмари ჯოჯოხეთი დაავადებებს იწვევენ და ასე შემდეგ ასე შემდეგ. Თუმცა მაგამდე მოდით გავითვალისწინოთ ჩვენ ცხოვრობთ მიკრობების პლანეტაზე. ისინი პირველები იყვნენ საერთოდ დედამიწაზე და ახლაც ყველაზე მრავალრიცხოვანი ჯგუფია ცოცხალი ორგანიზმების და სხვადასხვა ძალიან უნიკალური, ანუ მიკრობების გარეშე ჩვენ საერთოდ ვერ ვიცხოვრებდით. ანუ რას გულისხმობ? ყველაფერში მცენარეების ზრდა, ცხოველების ზრდა თუ ასე შემდეგ ჩვენი თუნდაც დაცვა სხვა მიკრობებისგან არის თუმცაც ჩვენი იგივე ბაქტერიების დამსახურება. ანუ დაახლოებით რაღაც მილიარდობით სახეობის სხვადასხვა მიკრობული შტამიდან ადამიანისთვის საშიში, ანუ დაავადების გამომწვევი არის დაახლოებით 1200, ანუ ხო ხვდებით რამდენად მცირე რიცხვია ეს. თუნდაც აი რომ შევხედოთ ამ ფოტოს, აქ არის გამოსახული 8 წლის გოგონას ხელი სანაბეჭდის საკვებ ნიადაგზე, მიკრობების საკვებ ნიადაგზე და მასზე არის გაზრდილი სხვადასხვა მიკრობები, ან რომელიც შეხებაში იყო მასთან გარემოში თამაშის დროს. ეხა კითხვა ალბათ გაგიჩნდება, რატომ არ გვემართება ყველაფერი, ხო? ანუ ამდენი ცალი მიკრობია და რამდენი კოლონია თავის სხვადასხვა ფერებით, ფორმებით და ასე შემდეგ. რატო არ გვემართება ეს ყველაფერი? ეს არის ჩვენი კანზე მცხოვრები, იგივე თუნდაც სტაფილოკოკების დამსახურება, რომლებიც ჩვენ გვიცავენ სხვა უფრო მავნე მიკრობებისგან, ისინი არის ჩვენი მეგობრები. ეხა კერძოდ როგორ ხდება ხატვა და როგორ დავიჭიროთ თავიდან ეს საღებავები ჰაერიდან? ეს არის პეტრის ფინჯანი. პეტრის ფინჯანზე დასხმულია სპეციალური საკვები ნიადაგი მიკრობებისთვის. ამ საკვებ ნიადაგზე, როცა პეტრის ფინჯანს გავხსნი, ჰაერიდან ეწებება სხვადასხვა მიკრობები. ეს სხვადასხვა მიკრობები შემდგომ იზრდებიან და წარმოიქმნება აი ესეთი სურათი ზუსტად. ანუ ეს არის სხვადასხვა კოლონიები, რომლებიც წარმოქმნია სხვადასხვა პიგმენტს, ფერებს, ფორმებს და ასე შემდეგ თავისი სახეობიდან გამომდინარე. შემდგომ ესეთ სურათს ჩვენ ვიღებთ მხოლოდ რამდენიმე დღის შემდეგ. ეს სხვადასხვა არის რუსთაველის მიმდებარე ტერიტორიიდან ჰაერიდან აღებული მიკრობები. ალბათ ბევრი დადიხართ მაგ ტერიტორიაზე, თუმცა სანამ გული გაგისკდებათ რამდენი მიკრობია ჰაერში და რა სუნთქავთ, იქამდე გეტყვით, რომ აქედან საშიში არაფერი არ არის თითქმის. ეხლა როგორ ხდება აქედან აღება სხვადასხვა საღებავების? ეს არის მიკრობიოლოგიური მარყუჟი. ჰარი პოტერის ჯოხს გავს რაღაც. Ну, პრინციპში ალბათ ორი საუკუნის, რამდენიმე საუკუნის წინ რო მეთქვა ბაქტერიები თვატავ ჰაერიდან მეთქი, ალბათ ჯადოქრობასაც დამაბრალებდნენ და სავარაუდოდ ცეცხლე დამწოვდნენ. ანუ აქედან ხდება აღება აი ამ მარყუჟის, რომელიმე ფერის, რომელიც თქვენთვის მოსაწონია და გადათესვა სხვა სუფთა ნიადაგზე და შედეგად ვიღებთ ამას. ეს ყვე სუფთა შტამები, ანუ სუფთა ფერები სხვადასხვა მიკრობების და ეხლა რა ფოტოსაც გადახებთ, ალბათ ბევრი ამ ნახატის, ამ გენიალური შედევრის რეპროდუქცია გექნებათ ნანახი, თუმცა ეჭვი მაქვს მიკრობებით არც ერთს არ გექნებათ ესეთი რაღაცა ნანახი. ეს არის მონალიზა, დახატული მიკრობებით. თქვენ ხედავთ როგორი ცვალებადობა მოხდა სულ რაღაც ორ დღეში, ანუ თავიდან როგორი იყო მიკრობი, მერე ისიცვლის ფორმას, ანუ ეს არის საინტერესო მიკრობულ ნახატებში, რომ აქვს სხვადასხვა ფორმები და ისინი იცვლიან.
ანუ არ შეიძლება რომ დავხატოთ რაღაცა, დავსვათ მიკრობები კონკრეტულ ადგილას და ისინი გაიზარდონ ისეთი როგორიც ჩვენ გვინდა. ის აუცილებლად მოიქცევა რაღაც თავისებურად, შეიძლება დროვერ იყოს გათვლილი, მაგალითად სტაფილოკოკი იზრდება ძალიან სწრაფად და არის მიკრობები, თქვათ საფუარები, რომლებიც იზრდებიან ძალიან ნელა, ანუ 3 დღე უნდა ზრდა მას და სტაფილოკოკს რამდენიმე საათი. Თუ ჩვენ ერთდროულად დავხატეთ ამ მიკრობებით, მოხდება ისეთი რაღაცა, რომ სტაფილოკოკი ზედმეტად გადაიზრდება და უკვე დაჩაგრავს ამ მეორე მიკრობს და ზრდის საშუალებას არ მისცემს. ხდება ისეთი რაღაცაც, მაგალითად როგორც აქ არის. ეს ამ ორ ნახატს შორის სხვაობა არის მხოლოდ ერთი კვირა. ანუ რა მოხდა? თითქოს ესეთი არაფერი, ანუ თეთრად სუფთად ამოვიდა, გაიზარდა ეს ირემი, გაიზარდა ეს სტაფილოკოკებით ნახატი. თუმცა მე არ ვიცი ჰაერიდან, შეიძლება მარყუჟი არ იყო კარგად გასტერილებული და რაღაცნაირად მოხდა მასზე ეს წითელი საფუარები, რომლებიც გაიზარდა და მივიღეთ საერთოდ სხვა შედეგი. Და ძალიან ლამაზი ჩემი აზრით. რეპროდუქციას რაც შეეხება, ესეც ერთ-ერთი ალბათ ბევრი იცნობს ამ შედევრს. იგივე თუნდაც ფოიეშც არის ალბათ რომ შემოხვიდოდით, ფიროსმანის ნახატების რეპროდუქციებია მიკრობებით. აი ესეც ერთ-ერთი მაგალითია, როგორ შეიძლება იყოს მიკრობები. ამოსული, ანუ წითელი ფერი იყო და ეს თეთრი წერტილებიც თავის თამოვიდა. საიდან? ჰაერიდან მოხდა სავარაუდოდ და გაიზარდა მაინც ძალიან ლამაზი რაღაცა. ამის მერე რაც უფრო შევყევი ამ სფეროს, დავინტერესდი, მოვიძიე სხვადასხვა ინფორმაციები, რომ თუნდაც თუნ ეს სფერო არსებობს და ამაზე კონკურსებიც იმართება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ამერიკის მიკრობიოლოგთა ასოციაცია მართავს ამ კონკურსებს და უკვე დაიწყე ძალიან აქტიურად ხატვა და მივხვდი რომ შესაძლებლობა არის ძალიან ბევრი. ანუ ფაქტურად შეზღუდული არაფერში არავარ და შეიძლება დაიხატოს როგორც ცხოველები, მწერები, ადამიანები, ყოველთვის საყვარელი პიკაჩუც სხვათა შორის. ასევე აი მაგალითად ეს არის პეიზაჟი, აქ ხარ ეს ნახატიროა. რაჭის შაურისტვის შემოდგომის პეიზაჟია, შეიძლება დაიხატოს პორტრეტებიც და ასე შემდეგ, ანუ ფაქტურად შეზღუდული არაფერში არა ვართ. და 2017 წელს, ანუ სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი კონკურსი იყო ეს აგარარტი და გაგზავნე რამდენიმე ნახატი. ეს ერთ-ერთი, ანუ სამყარო ქვია ნახატს, ეს შედავთ რამდენი სახის მიკრობია გაზრდილი. შავ ფონად რაც შედავთ, ეს არის მარყუჟით უკვე ამოღებული ის მიკრობები. გავგზავნე ესეთი ნახატი, ამას ერქვა მოცეკვავე მიკრობები. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რითაც ფასდება ეს მონაწილე კონკურსში, არის არა მხოლოდ ნახატის შესრულება, არამედ იდეა და ანუ იდეა, სახელი და შესრულების ორიგინალურობა. ეს ნახატი არის ჩემთვის ალბაზე ყველაზე რთული ნამუშევარი, რაც იყო შესრულებული ჩემს მიერ, იმიტომ რომ დაახლოებით 30 დამჭირდა, რომ ეს შედეგი მიმეღო, იყოს სავარაუდო რაღაცა მნიშვნელოვანი გადახრები, ანუ სხვანაირად იზრდებოდა ის მიკრობები, ისე როგორც მე არ მიდოდა. თუმცა საბოლოოდ მივიღეთ ეს. და აქ რა ხდება? ანუ აქ თავარი იყო იდეა. მარცხენა მხარეს თქვენ ხედავთ ზამთარს, მარჯვენა მხარეს თქვენ ხედავთ გაზაფხულს. ზამთრის მხარე არის წარმოდგენილი ორი მიკრობით, ეს არის სტაფილოკოკები და ბაცილუს მიკოიდესი. ბაცილუს მიკოიდესი არის ისეთი მიკრობი, რომელიც იზრდება ძალიან სწრაფად. ანუ ფაქტიურად ერთი მიკრობის საკვებ ნიადაგზე მოხვედრა საკმარისია იმისთვის, რომ იმან ორ დღეში მთლიანად მთელი ნიადაგი გადაფაროს და არაფერს გაზრდის საშუალებას აღარ აძლევს. იგივე არის სტაფილოკოკი, ძალიან სწრაფად რვალდება და ძლიერი კონკურენციით ხასიათდება დანარჩენი მიკრობებისთვის. ხოლო გაზაფხული არის წარმოდგენილი როგორც ძალიან ჭრელი და ფერად და სხვადასხვა ფერის მიკრობებით, დაახლოებით 5-6 შტამია გამოყენებული. თუმცა მნიშვნელოვანი არის ის, ანუ წითელი ყვავილები ზედა მხარეს, ეს არის სერაცია მარცენსენსი, იგივე სასწაულმოქმედი ჩხირი, რომელიც წარმოქმნის ანტიბიოტიკს ზამთრის ბაცილუს მიკოიდესისთვის. ანუ ის იმ ზამთრის მიკრობებს, რომელიც აი ესე სტრაფად იზრდებოდა და ფაქტურად ყინავდა ყველაფერს თავის გზაზე, ზრდას უჩერებს. ანუ ისინი ვეღარ იზრდებიან, აჩერებენ ზრდას, ანელებენ და როგორც
ან როგორც ყოველთვის ზამთრის მერე მოდის გაზაფხული და ყოველთვის გაზაფხული ერევა ზამთარს და მიზრდას აჩერებს, ეს ხდება აქაც ზუსტად. ეს არის შემდეგი ნახატი და ალბათ ყვედავთ ხო, ყველა პეიზაჟია, თითქოს ესეთი არაფერი განსხვავებული, ხეები, სახლი დგას, უკან მთებია, მაგრამ ცა არის რატომღაც რაღაცა მოვარდისფრო, მოყვითალო ხო, რაღაც ესეთი ჭრელიფერია და არა ისეთი ჩვეული. ეს ნახატი წარმოადგენს იმას, თუ რა დავინახე მე, თუნდაც აი ამ ერთი შეხედვით, ფუ და საზიზღროვა და რაღაცა კოშმარ მიკრობებს უკან, როცა მე ამას შევხედე სხვა კუთხით. უბრალოდ სხვა მხრიდან შევხედე და არა ერთი კუთხით. და დავინახე აი ესეთი სამყარო, როგორიც არის ფოტოზე. თურმე მიკრობებიც კი ესეთი თითქოს უმნიშვნელო ორგანიზმები, რომლებიც აი ჰაერში არიან და თითქოს არ ჩანან და უმნიშვნელო წვრილი ორგანიზმებია, ისინიც კი არ უნდა შევაფასოთ ჩვენ რაღაცა მხოლოდ ერთი კუთხით, ზედაპირულად და ნაჩქარევად. ანუ ამაშიც კი შეიძლება ძალიან უნიკალური სამყარო დავინახოთ, რაც ისე არ ჩანს, ანუ ჩვენს გარემოში. და ეს ნახატი განასახიერებს ასევე იმას, როგორი იქნებოდა სამყარო, რომ ჩვენ შეგვიძლოს მისი ყველა ფერის დანახვა, თუნდაც იმ ჰაერის ფერების, ჰაერის მიკრობების ფერების დანახვა, რაც ჩვენ გარშემოა, ჩვენ გარემოში არის მიწაში, წყალში და ყველგან. და ბოლოს, ჩემი საყვარელი საღებავები, როგორც აღმოჩნდა, ესენი არიან სტაფილოკოკები, არიან სხვადასხვა საფუარები, მიკროკოკუსები და ასე შემდეგ. მადლობა ყურადღებისთვის.